როგორ შეფასებას მისცემთ გუშინდელ ტერორისტულ აქტს? სამარცხვინო აქტია. სხვანაირად რა შეიძლება თქვა ასეთ აქტზე. მკვლელობა ყოველ შემთხვევაში დიდი უბედურებაა და მადლობა ღმერთს, რომ ესე არ მოხდა ამჟამად. გუშინ მოხდა ტერორისტულ აქტს. უპასუხი შენ. მე პოლიტიკაში არ ვარ. არც მე ვერ ვარ პოლიტიკაში. აბა ჩემგან გამოვა? არ გამოვა. ეხლა აქ ვერაფერი ხო არის პოლიტიკა, უბრალოდ დონაჩუქის ადამიანებს. აი არ უნდა და არ უნდა არ უნდა. ძალიან სამწუხარო აქტია. სხვა რა შემიძლია ვთქვა? რა ვიცი, მე მგონი უნდა გაიმარჯვოს მართალმა ძალებმა. გამარჯობათ. როგორ შეფასებას მისცემთ გუშინდელ ტერორისტულ აქტს? ო, აბა რავი, რა ვთქვა. გლახა ამბავი მოხდა, ეგ არ შეიძლება. ეგ საქართველოს ღალატია. თუ არ უნდათ, მოითხოვონ და ისე გადააყენონ. ეგრე რომ ადამიანი პრეზიდენტი გაიმეთო მოსაკლავად ეგრეთი. როგორსა შეფასებას მივცემ როგორც აპატიეს სხვა დახოცილებსა თავი რა მოიკლან ვინც აპატია. უნდა დახვრიტონ ისინი. მკვლელები უნდა დაიხვრიტონ. მეტი აღარ მინდა ვთქვა, რაც მინდა, მკვლელები დაიხვრიტონ და დამთავრდა მაგით. მისცემთ გუშინდელ ტერორისტულ აქტს. არასწორია გაკეთებული ყველაფერი. ჩემი აზრი ესია. ემ პერიოდში არ უნდა მომხდარიყო. საქართველოსათვის ეს შემარცხენელი მადლობა. დავბრძანეთ, დავბრძანეთ. ეს მაგაცობა ქვია. როგორ შეფასებას მისცემთ გუშინდელ ტერორისტულ აქტს?